Rafaridzia ჩვენი სტუმარი, რომელიც ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა ეთერში, არც ერთ ეთერში, ამიტომ საინტერესოა ჩემთვისაც, იმედი მაქვს მაყურებლისთვისაც მისი მოსმენა. დღეს თქვა, რომ შერიგება შეიძლება თუ მხარებს ამის გაკეთებას დააძალებს წონიანი ძალა, ან დასავლეთი, ან პატრიარქი. ერთი არ იზამს, მეორეს ჰქონდა მცდელობა და ალბათ აღარ იზამს გულისხმობთ. ზურაბიშვილს არ გააჩნიათ წონა და შესაბამისი პოლიტიკური კაპიტალი. თქვენ ხართ იმ მიწვეულთა შორის, რომელმაც არც არავინ არ გააგზავნა, იმიტომ რომ ზოგი არ მივიდა, მაგრამ გააგზავნეს. მე რო აგზავნე ვერავის ეს პარტიიდან არ მაქვს ეგეთი დამოკიდებულება ჩემთან პარტიაში ხალხთან რომ თქვენ არ გინდათ გასვლა იმათაც არ ადი ეხა სადღაც მიდი როგორ უნდა ვაკადრო ეგეთი რამე ვინმეს არა რავი მე ჩავთვალე რომ არ იყო საჭირო მისვლა და შესაბამისად არ მივედი სხვასაც ასეთი სურვილი არ გასჩენია არა არც შემითავაზებდა არავის რავი მე პატიჟებოდნენ და პერსონალური მოსაწვევი იყო რატომ ასე უყურებდით პროცესს მოსმენის შემდეგაც იგივე აზრის ხართ კი რა თქმა უნდა რას უნდა შეიცვალა აზრი რომ მე არ ვთვლი რომ სალომე ზურაბიშვილს გააჩნია ისეთი პოლიტიკური წონა მე არ ვთვლი რა ვინ თვლის არც ვიცი ვინმე შევთვლიდეს მაგას ამ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ რომ მან დააძლიოს ეს კრიზისი საკუთარი ავტორიტეტით და შეძლოს რაღაცა ტიპის შეთანხმებამდე ხარების მიყვანა. უბრალოდ შეუძლებელი მგონია ეგეთი ამის გარეთ. ის პროცესში შესაძლოა გაიმყარებს თავის როლს. შეუძლებელია. აუ ეს რაღაცა შერიგებას ეძახიან, ხო? რაღაცა ტიპის შეთანხმებამდე უნდა მივიდეს, ხო? ის იმაზე ხო არ არის ლაპარაკი. მე და იმას კობახიძე ნაჩხუბარი კი არა ვართ ერთმანეთში, ხო? ანუ მე უნდა დავიჯერო მაშინ რომ სალომე ზურაბიშვილს აქვს საკმარისი წონა რომ ბიძინა ივანიშვილს ათქმევინოს უარი სასამართლოს კონტროლზე და სასამართლოდან გაუშვას კლანი მაგალითად თქვენ გჯერათ რომ ამის გაკეთება შეუძლია ან გჯერათ რომ ივანიშვილი შეუძლია იანიშვილმა ეხა შეიძლება უარი თქვას სასამართლოს კონტროლზე და კლანი გაუშვას სასამართლოდან რაც არის ყველას მოთხოვნა ქვეყნის და ქვეყნის გარეთ პირველ წყარო ამ პოლარიზების სასამართლო კარგი მაგალითია იმიტომ რომ სასამართლოზე საკუთაო კონსენსუსი არსებობს ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც რომ პირველი ამოცანათო რომ შემიძლია იგივე თქვა საარჩევნო სისტემაზე შემიძლია იგივე თქვა მილიონ სხვა საკითხზე რომელიც ჩემს გასაკეთებელია და არც ყველა საბოლოო ჯამში ყველა ეს საკითხი გინდა სასამართლო აიღეთ გინდა საარჩევნო სისტემა აიღეთ გინდა რა ვიცი ეკონომიკაში ბევრი სხვა რაღაცები შემიძლია ჩამოვთვალო ყველა უკავშირდება იმას რომ ივანიშვილს არ უნდა ძალაუფლების ხელიდან გაშვება ხო და სალომე არის ხა ის ადამიანი იმ წონის ადამიანი რომელიც ივანიშვილს ძალაუფლების რომელიმე წერტილს გამოგლიჯავს ხელიდან და თუ ის არ არის ესეთი ადამიანი აბა რაზე ვთანხმდებით რომ მე და კობახიძე არ ვიჩხუბებთ არც აქამდე არ მიჩხუბია არაფერი არ მაქვს შესარიგებელი კონკრეტული საკითხებია რომელიც შეიძლება აქვს შესარიგებელი ხო შეიძლება მე არა ვარ ის ტიპი ვინც ვიღაცებს აგინებს არ მიგინებია და შეიძლება ეგეთი მაშინ არა ვარ გადასული მაგრამ საბოლოო ჯამში ეს პროცესი უნდა მივიდეს რაღაცა ტიპის შეთანხმებამდე სადაც რაღაცა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გაკეთდება ხო და მაგაზე შეიძლება შევთანხმდეთ რომ ჩვენ თანხმდებით რომ სიტყვაზე არჩევნებზე ხმებს აღარ იყიდეს ოცნება და არჩევნები ჩატარდება ნორმალურად, სულ პროპორციულად დაბალი ბარიერი და ამაზე შეიძლება შევთანხმდეთ. ან კანონში და წესების პატივისცემაში არის გამოსავალი და არა რაღაც ამ ტიპის პროცესში. ჩემს გამოსავალი საბოლოო ჯამში არის იმაში, რომ აღარ უნდა იყოს ერთ წერტილში ძალაუფლების ამხელა კონცენტრაცია და მაგას ჭირდება ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმა საარჩევნო სისტემაშიც, მართლმსაჯულებაშიც, პროკურატურაშიც და ყველა სხვა ეს. რა თქმა უნდა, ანუ თანდევ ნეგატიურ პროცესებს. რა თქმა უნდა, მათ შორის ეკონომიკაში არის ბევრი რეფორმები გასაკეთებელი და ძალაუფლება არის. მოეწონა ეს გამოსვლა, თქვა რომ ობიექტური და ზუსტი შეფასება მივესალმებით დიალოგის შეთავაზებას. აი იმიტომ კი არ გეუბნები და სააკაშვილს მოეწონა თქვენ რატომ არ მოგწონთ, მაგრამ მაინც საინტერესოა ეს ყველაზე კრიტიკულ სალომე ზურაბიშვილის. მე მგონია რომ ხავს ეჭიდებიან ყველა ისინი, ვინც მართლა შეიძლება გულწრფელად ფიქრობდეს რომ აქედან შეიძლება რა გამოვიდეს. ერთი ეს გონია ვიღაცები ხავს ეჭიდებიან და ვიღაცების ახლა იქ ბევრი ადამიანი იყო მისული, რა ვიცი ხო ვიღაცების ეს არის რაღაცა კარიერის პიკია ალბათ იქ რაღაც ფოტოს გადაიღებდნენ და შვილიშვილებს ანახებდნენ რომ აი ოდესღაც რაღაცა იქ პრეზიდენტის სასახლეში ვიყავი რაღაცა იმაზე და მნიშვნელოვანი ტიპი ვიყავი და მაგის გამო არიან მისულები მაგას ხო არა აქვს არსებითი მნიშვნელობა ან ვერ მოხდება ეგეთი ტიპის შეთანხმება სალომე ზურაბიშვილი მაგას ვერ იზამს სალომე ზურაბიშვილის ჯერ თუ უნდა რომ გულწრფელად რაიმე პროცესის მედიატორი გახდეს ეგეთი მოლაპარაკები ჯერ ისაა გასაკეთებელი რომ წინა პროცესზე რომ იქ მივედით და ხელი რომ მოვაწერეთ სადაც ასევე რაღაცა ნახევრად მედიატორის როლი მოირგო და ქულები ჩაიწერა რომ აი მის სასახლეში მისი თანდასწრებით ესეთი რაღაცა ხდებოდა ჯერ ის რომ გადაახია თავზე ქართულმა ოცნებამ მასაც ჩვენც და ევროკავშირსაც და ამერიკასაც ჯერ იმის შეფასება გააკეთოს პირდაპირ დიპლომატიური ენის გარეშე რა გააკეთა ოცნება მანამ სანამ ოცნებას იმ გადაგდებაზე
არ გადაუხდია პოლიტიკური ფასი და საგამეზურებაშიც არ გაუკეთებია სერიოზული შეფასება იმისი, მანამდე ხა რაღაცა ახალი პროცესი წამოიწყოს, არ ფიქრობთ, რომ შესაძლოა ამ პროექტს კონდეს დასავლეთის მხარდაჭერა, ოღონდ დასავლეთის სწორედ იმის გათვალისწინებით 19 აპრილის შეთანხმების და ასევე სხვადასხვა პროცესების ფიქრობთ, რომ ეს ქართული პროექტი უნდა იყოს, ახლა რაღაც ტიპის ადგილობრივი რაღაც შეთანხმების. მე არ მგონია დასავლეთი გაერიოს ამაში, მას შემდეგ რაც 19 აპრილის შეთანხმებასთან დაკავშირებით ქართულ მოცემო რაც გააკეთა, როცა გადააგდეს და პრაქტიკულად შეურაცხყოფა მიაყენეს ამით და არ მგონია რომ კიდევ ერთხელ ამაში თავი გაყონ. ამიტომ შეიძლება რაღაცა განცხადების დონეზე ზოგადად დიალოგს და იმას ხარი დაუჭირონ, რაც რაღაცა სტანდარტული ტექსტი არის ხოლმე, მაგრამ ეგ არაფერს არ ნიშნავს. ისინი აღარ დადგებიან ამის უკან და კიდევ ერთხელ თავს აღარ გაიბანძებიან. ზურა, აი ესეთი კითხვა მაქვს, ხავს ეჭიდებიანო? ხანდახან ხავსზე მოჭიდება არის რაღაც ტიპის გამოსავალი, როცა არ იცი რას მოეჭიდო. ახლა ფიქრობ თუ ხომ არა, რომ ოპოზიცია არის გარკვეულწილად იმ ვითარებაში, როცა აღარ იცის რას მოეჭიდოს. შეიძლება რაღაცა ნაწილი ეგრეც სტრატეგიის კრიზისი აქვს თუ არა დღეს ოპოზიციას? შეიძლება ეგრეც გლობალურ პოლიტიკურ არ ვიცი მართლა გითხრათ, მე აღარ მქონია ესეთი რაღაცა ინტენსიური კომუნიკაცია, აღარ მქონია ბევრთან, რაღაცა უბრალოდ საქმის კურსში ვიყავი ხოლმე, რაღაცები რა ხდებოდა. ანუ მე დაკავებული ვიყავი მათ შორის მაგის გამო არ ჩანდი ეთერებში და ჯერ კიდევ ვაპირებ რომ რაღაცა დრო ამას დაუთმა, დაკავებული ვარ იმით, რომ გადავაფასო რაღაცეები, რაც მოხდა და მათ შორის ვიფიქრო მაგაზე სად არის გამოსავალი. ამაში გამოსავალი არ არის და ეს არის თავის მოტყუება. ამიტომ ისეთ რაღაცაში შესვლა უბრალოდ იმის გამო, რომ რაღაც ეთერში გამოჩნდე და რაღაც არის ვიღაცები პატიმოყარებას იმყოფებდნენ მაშინ საპროტესტო მოძრაობას, ხედავთ რაღაც იმ ტიპის ძალიან მასშტაბურს ყოველდღიურს, რომ რომელში შესვლაც რაღაც ტიპის ლოგიკურ პროცესამდე მიიყვანს. ან საპარლამენტო მუშაობაში არიან, მე შენ გეტყვი ისეთ აქტიურში, რომ რაღაც იქ პროცესი სად არის მაშინ პროცესი, სადაც შეიძლება იქ ოპოზიცია არა ხავს, არამედ რაღაც რეალურს მოეჭიდოს. ბევრი რამე შეიძლება აკეთო. ხო, ეგ შეიძლება იყოს რაღაც არ ვიცი. უფანტაზიო პოლიტიკოსების და უფანტაზიო პოლიტიკური ძალების გამოსავალი, რომ ოღონდ რამე პროცესი იყოს პოლიტიკური და ოღონდ მედიის ყურადღების ქვეშ მოვექცე, რომ ზედაპირზე ვიყო და ჩავითვალო, რომ ქართულ პოლიტიკაში ჯერ კიდევ ბოლომდე განწირული არა ვარ და ნებისმიერ რაღაცაში მივიღო მონაწილეობა. მე არა მაქვს ეგეთ დამოკიდებულება, ეგეთ რაღაცები არ მაინტერესებს. ამიტომ ხო, მე ვეძებ მაგ გზებს სად არის გამოსავალი და რავი, ჩემთვის გამოსავალი საბოლოო ჯამში დადის იქამდე, რომ რაღაცეები კიდევ ერთხელ ნოლიდან მაქვს ასახსნელი ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის და ალბათ ინდივიდუალურ პოლიტიკურ პროცესს. შენ თავზე ალაპარაკობ, მე მგონი მე და გიჩი მე თავისუფლებაზე ვლაპარაკობ. ხო, გასაგებია, მაგრამ თქვენ თავზე არ გეკითხებით. სხვა კუთხიდან გვაქვს ასახსნელი. კი, მაგას გულისხმობ, კი. რომ რაღაცები გვაქვს კიდე ნოლიდან ასახსნელი, სხვანაირი კუთხიდან ასახსნელი, ჩემი აზრით და ბევრი გვაქვს კიდე სალაპარაკო და ბევრი გვაქვს სამუშაო და მათ შორის წმინდად პარტიულ თვალსაზრისით ბევრი რაღაცები გვაქვს გასაძლიერებელი. თქვენ ამ პერიოდმა დაგანახათ, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია ამ მომრჩეველთან გაფართოება როგორც გიგაბოკერი ამბობდა სეგმენტის განსხვავებული კუთხიდან ახსნა იგივე რაღაცებისაც აქამდე უხსნიდი ბევრი გზა არსებობს პოლიტიკოსის საქმე ეგ არის ჩემი აზრით რომ შეძლოს ადამიანებისთვის ბევრი სხვა კუთხიდან რაღაცების ახსნა და საბოლოო ჯამში კი ესე რაღაცა მხარდამჭერების ბაზის გაზდა გამოსავალი არის საბოლოო ჯამში ადამიანების ტვინების ცვლილებაში მე მჯერა რომ ბოლო ორი არჩევნები გაყავდა და საკმარისი რაოდენობის ადამიანმა დაუჭირა მხარი ოპოზიციას უფრო მეტმა ვიდრე ოცნება მიიღო ხმები მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ ვერ შევძელით ამ წუთში ფორმალურად ყავს ისე უზურპატორი ხელისუფლება. ხო, ვერ შევძელით რაღაც წალენჯიხის ყველგან გამეორება, იმ ტიპის უპირატესობის ჩვენება, რომელიც გადატეხდა შეიძლება ეგრე ითქვასაც. სახელმწიფო ბერკეტებს ადმინისტრაციულ რესურსს. შეიძლება ეგრე ითქვას, ხო, ამიტომ ამას ჭირდება მუშაობა, ამას ჭირდება ადამიანებთან მეტი კომუნიკაცია, ამას არ ჭირდება პოზიურობა შამპანიურის ბოკალით, სადღაც ორბელის სასახლეში და დემონსტრირება, რომ მე რაღაცა ვითომ პოლიტიკოსი ვარ. იქ ხალხი იყო, რა ვიცი ხა. არავის არ ვერჩი, მაგრამ დღეს ხა Facebook-ზე ვერთობოდი, მაგრამ რავი ხა რაღაც შატპერაშვილი ვნახე მაგალითად რა. და ბევრი დავინახე ეგეთი ხა, რომლის უკანაც არაფერი არ დგას. არც პოლიტიკოსი, არც პოლიტიკური ძალა, არაფერი არ არის. მაგრამ ნუ რაღაცა გამოჩენის შანსი მიეცა. და იყენებენ ამ შანსს ხო და მე არ ვთვლი რომ რაღაცა პოლიტიკაში ეგ არის ჩემი საქმე. საერთოდ არ მაინტერესებს ეგეთი რაღაცები. სხვა რაღაცები მაინტერესებს. თქვენ ახლა მოწყდებით, ეს ვთქვათ აი ამ თავარ პროცესს, სად არის ეს თავარი პროცესი, არ ვიცი, მაგრამ მოწყვეტილი ხართ ამ პროცესს? არ ვიცი რა არის თავარი პროცესი. მე მგონი, რასაც მე ვაკეთებ, ეგ არის მნიშვნელოვანი ამბავი. მე მესმის, რომ ეგ პროცესი თუ დაიწყო, რაღაცა მედიის ყურადღებას წაიღეს, მაგრამ აქედან კარგს არაფერს არ ველი. ანუ აქედან ველი პირიქით სუდ რაღაცებს. ანუ მე მგონია, რა ვიცი, ყურადღების გადატანის საშუალება, კი. კი, რა თქმა უნდა, ყურადღების გადატანის საშუალებაც იქნება, მაგრამ მან ამბავი იქნება რა, ამბავი იქნება, რომ ქართული ოცნება დაიწყებს ვაჭრობას იმითი, რომ
აღიარეთ, რომ ჩვენ ვართ ლეგიტიმური ხელისუფლება, აღიარეთ, რომ არც ერთი ბოლო არჩევნები არ გაყალბებულა და ამის სანაცვლოდ ჩვენ რაღაცას შესვლით და პარლამენტში შესვლით. არა, ჩემი ეს და არა. სიტყვიერად და ვერბალად აღიარება და მათ შორის ამაში შეთავაზებს რაღაცას მაგალითად რაღაცა ვითომ აპირებენ საარჩევნო სისტემის ცვლილად. საბოლოო ჯამში იქ მე თქვა აგე რატომ დიალოგის ახალი მაგიდა მშვენიერი ახალი სკამები და მაგიდებია პარლამენტში და იქ მოგბრძანდით. ხო, მაგათი თამაში იქნება. ეგენი ხო სინამდვილეში ეგენი იქცევიან, როგორც რუსეთი იქცევა, რომ რაღაცა წაგართმევს აფხაზეთს და მე გეუბნება, რომ კაცო, რას მეჩხუბები? მოდი დავждე და ვილაპარაკოთ რა. მე კიდე რაღაცა წაგართმევს და კიდე გეუბნება, რომ რას ჩხუბობ, კაცო, რა დროს ჩხუბია? მოდი ეხლა რაღაცა ერთმორწმუნეა, დავждეთ ვილაპარაკოთ. ეგეთი ტაქტიკა მაგათაც ანუ თქვა რომ ეს თავრობის პროცესი არ არის, ეს ჩემი პროცესია. კი, როგორ არა, დავიჯერეთ ხო. თქვენთვის ზურაბიშვილი არის მთავრობის გაგრძელება ოცნების ზურაბიშვილს ვინ აირჩევდა ამ ქვეყანაში რო არა ივანიშვილი? არა, ეს გასაგებია, მაგრამ ჩამოხსნეს ბილბორდებიდან და ივანიშვილი გააკრეს ინდიანად აგებდა. ხო და ანუ მაგიტო ვიძახი რომ კი არ ვერჩი პიროვნულად არანაირი პოლიტიკური წონა მას არ გააჩნია. როგორც რა ვიცი გახარია სანამ იყო პრემიერი, რავი, იმიჯი ქონდა, იმის დედავატირე რაღაცა ხალხმა დაიჯერა რომ მართლა რაღაცა ის იყო და ხოთაშორის მესამე ადგილზე გავიდა ძალიან მძიმე არჩევნებში, თუმცა მე მას და ძალიან საყვედურო ეხა საერთოდ გამხრალია. ეს გაქრობა ლიდერის არის წარმოუდგენელი, არ ვიცი რა სტრატეგიები მუშავდება. მაგის თქმა მინდა მეც რომ ანუ ოცნების და ივანიშვილის გარეშე სალომონ ზურაბიშვილის პოლიტიკური კაპიტალი არაფერი არ არის. არ აქვს მას ეს წონა ეხა როგორც არ უნდა შევიდეს ამ როლში და შევა დასავლეთში ვიღაცას მოატყოს რომ თვითონ პრეზიდენტია. საპრეზიდენტო მანდატი, რომელსაც ვერავინ ვერ შეუწყვეტს, მათ შორის ვერც ივანიშვილი. და რასიზმს. არა, რა ვიცი, რაღაცები შეუძლია გააკეთოს. მაგა კაი შევეშვა სასამართლოს უფრო მარტივად. თქვენ წარმოგიდგენთ რაიმე ტიპის შეთანხმება, რომლის შეთანხმება ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობასთან, რომლის ნაწილიც არ იქნება სააკაშვილის გათავისუფლება? ვერ წარმომიდგენია. და გჯერათ, რომ ზურაბიშვილი წავა მაგაზე ორჯერ თუ სამჯერ თქვა, საჯარო დრო შანსი არ არის. არაფერი არ არის ამ პროცესში. ხო, მე არ მჯერა. მე რაღაცა ზღაპრების არ მჯერა, მე მჯერა რომ ივანიშვილი ნაციონალურ მოძრაობას რატომ შეერა, როგორ ფიქრობ? არ ამგონია რომ ჯეროდეს, არ ვიცი, ვიღაცებს შეიძლება ჯერათ, ვიღაცებს უბრალოდ თქვენ თვით რომ რაღაცა ხავს ეჭიდებიან, ვიღაცები რაღაცა უნდათ რომ რაღაცა პოლიტიკური პროცესის ნაწილი იყვნენ, ხო, ხავსი მევახსენე. პოლიტიკური პროცესის ნაწილი იყვნენ, იმიტომ რომ ფანტაზია არ ყოფნით რომ რაღაცა სხვა ტიპის პოლიტიკური პროცესი შექმნა, ბევრი მიზეზი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ შემიძლია თავარი ფუნდამენტური ამბავი რაც ყველამ უნდა გაიაზროს, არის ის რომ ქართული ოცნება არის ზუსტად ისეთივე ქცევა ახასიათებს, როგორც ახასიათებს რუსეთს საერთაშორისო პოლიტიკაში. ერთადერთი რამაც შეიძლება ის მათ ძალაუფლების წერტილები ან ძალაუფლება სრულად წაართვას, ეს არის ძალა. მანამ სანამ აქეთ მხარეს ძალა არ დგას, ისინი თავისი ნებით და კეთილი სურვილებით და რაღაცა ქვეყანაზე ზრუნვის მოტივით არაფერს არ დათმობენ. არც სასამართლოს დათმობენ, არც ეროვნულ დათმობენ და ინფლაციაც გვექნება, არც ვალების აღება შეწყვეტენ, გადასახადებსაც გაზდიან, არც პოლიციას რომ ეს ძალა იყოს რეალური, უფრო მეტი ადამიანი დაარწმუნონ. ყველამ უნდა იმუშაოს იმაზე, რომ მაგაზე არის საფიქრალი. რომ ძალაუფლების რაღაცა სვეტები, რაზეც დგას საბოლოო ჯამში ოცნება და ივანიშვილი, ეს სვეტები არის მოსანგრევი და მიზანმიმართულად არის სანგრევი. ეს არის ჩემი აზრით საკეთებელი პოლიტიკა დღეს ამ ქვეყანაში. და ამ სვეტების მონგრევა, მათ შორის პირდაპირ გადის იმ ტიპის რეფორმებზე, რა ტიპის რეფორმებსაც მე უჭერ მხარს. ეს არის ჩემი აზრით საკეთებელი, მაგრამ მე ნებისმიერი საერთო პროცესის მონაწილე კი არასად გარბი ვარ. ვიქნები, სადაც დავინახავ, რომ ამას აზრი აქვს და რაღაცა შეიძლება მართლა აქედან რაღაცა გამოვიდეს, მაგრამ არ ვიქნები არც ერთი პროცესის ნაწილი, რომელიც თავიდანვე ვიცი, რომ არის სიმულაცია და რომლის შედეგიც იქნება კიდევ უფრო ცუდი, ვიდრე აქამდე იყო და ეს პროცესი საერთოდ იქნება კიდე ეგეთი, ანუ კიდე იქნება რაღაცა პროცესი, ვითომ ვიღაცებს რაღაცებზე დაითანხმებენ, ვითომ რაღაცა სრულად შეიძლება დაიხატოს და ბოლოს იქნება ისევ გადაგდება და საბოლოო ჯამში არაფრით არ დასრულდება. ანუ მათ შორის მაგის ნაწილი იქნება ალბათ მოლაპარაკებები საარჩევნო სისტემაზე, რომ დავალპროცენტიანი ბარიერი იყოს და სულ აპროპორციული, მაგასაც არ იზავენ. ანუ არ არსებობს დღეს ამ წუთში თუ ეს ძალა ჩვენ არ მოვიკრიფეთ, ამ ძალის მოკრება სჭირდება ეგეთ ტიპის მუშაობა, რაც მე ვახსენე. თუ ეგეთ ძალა არ მოვიკრიფეთ და მე მჯერა რომ ამას შევძლებთ ცალსახად, მანამდე სანამ ეგეთ ძალა არსებობს, ისინი არ დათმობენ ამას. მათ აწყობთ 5%-იანი ბარიერი, რომელიც 2024-ში ჩადებული, აწყობთ თუ ხელახალი რიგარეშე იქნება რომ 30 კაცი მაჟორიტარული იყოს, აწყობთ რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს და ისინი ძალაუფლებას არ დათმობენ, კიდე გავიმეორებ, მანამ სანამ აქეთ მხარეს ძალა არ იქნება. ძალა არის შესაქმნელი აქეთკენ. ძალიან დიდი მადლობა ზურას. არაფერს, მადლობა თქვენ. ვფიქრობ საინტერესო იყო თქვენთვის მისი მოსაზრებები. ხავს ეჭიდებიან ამ პროცესში, ფიქრობს ის. ჩვენ შევეცადეთ იმ ადამიანების პოზიცია მოგესმინათ, რომლებიც დღეს არ იყვნენ დღევანდელ შეხვედრაზე, მაგრამ ზოგი სკეპტიკურად უყურებს, ზოგი ნაკლებად
და ასევე მოусმინეთ ნინო ბურჯანიძეს. მე ვემშვიდობები მაყურებელს, ჩვენ ხვალ პოლიტიკურ ამბებში შევხვდებით ერთმანეთს და ასევე ვისაუბრებთ დღევანდელი დღის გაგრძელებაზე. ხვალამდე, ნახვამდის უკაცრავად მანამდე პირველი ხაზის მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ მოგვიყვება მისი ერთ-ერთი წამყვანი გიორგი ნიორაძე. გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით დიანა, ეყოლება თუ არა ქვეყანას ახალი პოლიტიკური პატიმრები. ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის საქმის განხილვა ფინალურ ეტაპზე გადავიდა და ჩვენც ამ ეტაპს გავყვებით დღევანდელ გადაცემაში. მოსამართლე განაჩენს თითქმის ერთ თვეში გამოაცხადებს, გაუშვებს თუ არა ციხეში საქალაქო სასამართლო ოპოზიციის ლიდერებს და ტევ-პირველის დამფუძნებლის მამას. რა მოლოდინები აქვთ მხარეებს, მედია და სამოქალაქო სექტორი პოლიტიკურ ვენდეტაზე საუბრობს. შეძლებს თუ არა ხელისუფლება პარტია ლელოს ლიდერების პოლიტიკურ განეიტრალებას და ტევ-პირველის გათიშვას. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ტევ-პირველის დამფუძნებელი ვადო წერეთელი და ჟურნალისტები ვახო სანაია, ირაკლი აფსანძე, ნინო საუტაშვილი და მარიამ გოგოსაშვილი იქნებიან. ასევე გადაცემის მეორე ნაწილში კი ადვოკატ ზვიად კორძაძესთან ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის სამართლებრივ ასპექტებზე ვისაუბრებთ. დღეს მთლიანად ამ თემას მიუძღვნით ჩვენ დღევანდელ გადაცემას. რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში და ბევრ ახალ და საინტერესო ამბავს შევატყობინებთ მაყურებელს. გიორგი, სიამოვნებით გამოვალთ ერეფაში და ვიდრე შენი ეთერის დაწყებამდე ჩემს მეგობრებს ნახავ, მათ შორის შენ არ წახვიდე დიანა, ვიცი რომ დაღლილი ხარ და სიამოვნებით თუ შემოგვიერთდები ჩვენი გადაცემის კარი შენთვის ყოველთვის ღია, ასე რომ რა ვიცი, თუ მოისურვებ მადლობა გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ უყურეთ პირველ ხაზს, ხვალ კი ჩვენ პოლიტიკურ ამბებში შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.